ამერიკული თეთრი ბებელა საკმაოდ საშიში საკარანტინო მავნებელია, რომელიც გავრცელებულია მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, მათ შორის არის საქართველოშიც. აზიური ფაროსანას შემდეგ რეგიონში ამერიკული პეპელა კვლავ გააქტიურდა. სურათი საგანგაშოა იმ ლოკაციებზე, სადაც პეპელა უტევს. მაგალითად, ქობულეთში, სადაც მავნებლებმა ხეები უკვე გაანადგურეს და შენობებს შეესივნენ. წარმოშობით ეს მავნებელი ჩრდილოეთ ამერიკიდანა. იგი პოლიპაგი მავნებელია და 300-ზე მეტი სახეობის მცენარეს ანადგურებს. ევროპაში ეს მავნებელი პირველად უნგრეთში 1940 წელს იქნა დაფიქსირებული და ამჟამად ევროპის მრავალ ქვეყანაში ზარალს აყენებს მეურნეებს, ხეებს, ქალაქის პარკებს, სკვერებს, საგანმანათლებლო ნაკვეთებს და ასე შემდგომ. მამრი პეპლის სიგრძე 11 მმ-ია, მდედრობითის 15. უმეტესად ეს მწერი არის თეთრი ფერის, თუმცა ზოგიერთ მამრობით წარმომადგენელს ფრთებზე შავი წერტილები აქვს. მისი ლარვა 25-35 მმ სიგრძისაა და ხოდება უმეტესად ხის ფოთლებზე. ძლიერი გაცილების შემთხვევაში ეს მავნებელი იწვევს მცენარეების სრულ გაშიშვლებას, რის შემდეგაც უკვე დაზიანებულ მცენარეებს ქერქი ჭამია მავნებლების სახლობენ. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თუ ამერიკული თეთრი პეპელა მავნეობს ამა თუ იმ მცენარეზე ზედიზედ რამოდენიმე წელს, მაშინ ის მცენარე ხმება. საქართველოში ეს მავნებელი ძირითადად ორ თაობას იძლევა, თუმცა იშვიათად თბილი შემოდგომის პირობებში შესაძლოა გაჩნდეს არასრული მესამე თაობაც. მეურნემ კარგად უნდა იცოდეს, რომ ის საერთოდ მავნებლების წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების დაგეგმვა და განხორციელება პირდაპირ უკავშირდება წერის ბიოლოგიას და პირველ რიგში ზრდა განვითარების სტადიებს. კერძოდ, მეურნემ ისიც უნდა დაიმახსოვროს, რომ პირველი წერის კვერცხების განვითარების ხანგრძლივობა დაახლოებით 7-დან 20 დღემდეა, შესაბამისად კლიმატური პირობებისა. მატლის განვითარება ხდება 30-45 დღის განმავლობაში, ხოლო ჭუპრის 14-20 დღის პერიოდში. აგროტექნიკური და მექანიკური ბრძოლის ღონისძიებები ტარდება უმეტესად შემოდგომა გაზაფხულზე. მოზამთრე ფაზების გასანადგურებლად უნდა მოხდეს ხეების ჩამოფხეკა, ნაფხეკის ჩამოცვენილი ფოთლებისა და ნასხლავი ტოტების შეგროვება, დაწვა, ხეების ქვეშ ნიადაგის ღრმად შემობარვა, საჭერი სატყლების გაკეთება და ასე შემდგომ. პეპლის მასიური გამოფრენის ვადების დასადგენად აუცილებელია ფერმონიანი სქეს მჭერის საშუალოდ ჰექტარზე 5 ცალი ან ქარხნული წესით დამზადებული სინათლით დამჭერების გამოყენება, ესეც 5 ცალი 1 ჰექტარზე. დაფიქსირებული პეპლები სავარაუდოდ ხდის უკვე მავნებლის გამოჩენის პერიოდს, კერძოდ 10 დღიან ვადაში. შესაბამისად აუცილებელი ხდება ბრძოლის ღონისძიებებისათვის მზადება. აბლაბუდაში თამოყრილი ამერიკული თეთრი პეპლების რამოდენიმე ასაკის მატლების წინააღმდეგ მაღალ ეფექტს იძლევა მავნებლის ბუდეების ტოტებზევე მოწვა, რომელიც გრძელ ჯოღზე გაკეთებული ჭირაღნის მეშვეობით ხდება. ან აბლაბუდიანი ტოტის მოჭრა და დაწვა. ტოტის მოჭრის შემთხვევაში იმ ადგილას, სადაც იგი დაეცემა, უნდა გადატარდეს ალი. ამ დროს ნადგურდება ძირს ჩამოცვენილი მავნებლებიც. აბლაბუდაში მატლის ყოფნის პერიოდი გრძელდება 15-20 დღე. ეხლა რაც შეეხება ბიოლოგიური ბრძოლის ღონისძიებებს, სხმოიარე ბაღებში, განსაკუთრებით საგანმანათლებლო ნაკვეთებში, საკურორტო ზონებში, სადაც სანიტარულ ჰიგიენური თვალსაზრისით ქიმიური ღონისძიებების გატარება შეზღუდულია, მიზანშეწონილია ბრძოლის მიკრობიოლოგიური საშუალებების გამოყენება. კერძოდ, ლეპიდოციდი 1 კილოგრამი ჰექტარზე, ბიტოქსიბაცილინი, ბიკოლი და ასე შემდგომ. მათი გამოყენების დოზები მოცემულია პრეპარატების თანმდევ მეთოდურ მითითებებში.
რაც შეეხება ბრძოლის ქიმიურ ღონისძიებებს. მეოთხე ასაკის ბოლოდან მეხუთე, მეექვსე ასაკის ჩათვლით აუცილებლობის შემთხვევაში უნდა ჩატარდეს ბრძოლის ქიმიური ღონისძიებები სხვადასხვა ქიმიური ჯგუფის კონტაქტურ ნაწლავური მოქმედების პრეპარატებით და მათი გამოყენება სასურველია ყოველ წელიწადს. ამასთან მიზანშეწონილია მომდევნო წამლობა ჩატარდეს უკვე სხვა პრეპარატით. მეშვიდე ასაკში მატლი უკვე წყვეტს კვებას, არჩევს ადგილს დასაჭუპრებლად და იჭუპრებს. ბოლო, მეშვიდე ასაკში ქიმიური წამლობების ჩატარება მიზანშეწონილი არ არის. ამ პერიოდში სასურველია მოზამთრე ჭუპრების შესაძლებლობის დაგვარად შეგროვება და დაწვა. არ უნდა დავივიწყოთ, რომ ბრძოლის კომპლექსური ღონისძიებები უნდა განხორციელდეს მავნებლის ყოველი თაობის წინააღმდეგ. გამოტევების შემთხვევაში ბუნებრივია ის თაობა არ იღუპება, მრავლდება და უკვე მეურნეს ახალ თავსატეხს უჩენს.